სალამი მეგობრებო, მე ელო ვარ და თქვენ იმყოფებით ჩემს YouTube არხზე. ამჯერად როგორც სასთაურიდან მივხვდით, ვიღებ მორიგ რეაქციას, კონკრეტულად კამი versus თაირო. ხო, ამ სეზონზე მაინც და მაინც კმაყოფილი არ ვარ გამოსვლებით და ამ ბეთლსაც მხოლოდ იმიტომ ვუყურებ, რომ რამდენიმე თქვენგანმა მთხოვა წინა ვიდეოს კომენტარებში, რომ ეს გადაიღეო. აქვე გეტყვით, რომ მე ზოგადად კამის გულშემატკივრობ, მაგრამ თაიროს გამოსვლა ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი კარგი მხარდამჭერები ყავს ჯგუფიდან, როგორც ვიცი. და ვეცდები ახლა, რომ რაც შეიძლება ობიექტური ვიყო ამ შეფასებისას. ხოლო თქვენ აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამომიწერეთ და დატოვეთ კომენტარი. ეხლა კი დავიწყოთ. ეს არის TVB Flows მესამე სეზონის ნახევარფინალური ბეტლი. შევქმნათ ხმაური! ოი, ოი, ეს აქ გქონია. მზად ვართ? მე ვიკითხე, მზად ვართ? Yes. პირველი რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ეი! ჩემ ბავშვი იწყებს ხალხ. ჩემი სიტყვის ფასი უკვე ყველა მიცი, სუდავოდ ვარ ცუდი ჯარის კაცი, პროექტი დავტოვე უმამოდ, არ ვაპირებ დიდხანს მოსმენას აქ შენი წლიკინის, დღეს ვაფუჭებ კიდევ ერთ რეპერს, კოა ახალს მიყიდის, ყველა ბედზე მახსენებ და ტიპი გადამეკიდა, ეხლა შენ წინ მდგავარ ხო და თქვია ბარაყ ლეგინდა. ეი, ნახოთ აბა დღეს რა მოიტანე, ან რა ლაინი მისგან მოიფარე, ისეთები გელოდება რამე მოიფარე, თუ გინდა მთელი გენგი მოიხმარე, ფრთხილად რამე არ წაიღო ბოი, ბრუტალურია თაირო ბოი, უსახურია შენი რეპი ხო და მომისმინე რამე გაიგო ბოი, ენერგიას გაცლი კი არ გებეცლავები, შენ არა ხარ ნიკოლასიდან უმეტესლავები, მგონი სწორად გათვალე რომ ლეზე აგიყოლებდი, აბა თქვი ლომი ლამპარდი და ლამპიონები. ამ ბიჭში რომ ძალიან ისეთი მუხტი აქვს, რომ მიყავ ხარ რაღაცა გაბაუნსებს და წინა ბეთლს რომ უყურე, ცოტა ვერ მიბაუნსე, იმიტომ რომ რაღაცნაირი მონოტონური იყო ხოლმე რა. და ხო, ფანჩების ძლიერესას თუ ისე ვერ შეგიფასებთ მეგობრებო. და მაგას ჩემგან ნუელით, ეგ ენა ისა აქვს, ძალიან კარგად განხილულ და წადით და მე პროსტა ჩემს რეაქციას, როგორც რიგითი მაყურებლის რეაქციას გთავაზობთ. შენი ლოგოპედი ვიცი შენ სწავლებას მე მანდობს, ლეკვილო მისასწორია, მაგრამ ეს სწორად ვერ ამბობს, ვიცი ხალხი ეკრანებზე რატო ჩართავს დღეს ამას, შენ რა უნწკა მანდას ქიფავს როგორც ვოლტის რეკლამას, ხო და ვერაფერს იზამისეც რომ მე გამაკვირვო ბიჭუნი, თითქოს ყველაფერი კარგი, მაგრამ მაინც ერთი წუნი, რეპერი დიდი ეგოთი დაბალი ფასით, ორსულობის ტესტიც მოგიგებ და შენ ორი ხაზით, ხო და არ ვარ სადისტი, მაგრამ მიწევს რომ გაწამო, ამ დღის მე უნდა გაგიჩინო ჩემი ფობია, შენ ფეხებს ვერავის მოჭამ, ამიტომ აღარ აწვალო, ამდენ დაჯმას მოტივაცია რომ მოგსეჯობია, ჩემი ლომი ხარჯოტია, ცადე იწვალე ჯოტია, ფიქრობ ჯობი ხარჯოტია, რამე იწამე ჯოტია, შენი ფეიქ აგრესიულობით ვერ დამაბოლებ, პროვინციის ლომო ხონის. ანუ ეს ჯოტია პროსტა არ ვიცი, რაღაცა ინსაიდ ამბავია და მე არ ვარ აზრზე თუ თაიროს რა ქვია მომენტს სახელი. ჯოტია იმედია, არ ვიცი. არ ვიცი ეს ჯოტია რა პონტია, დამეკომენტარეთ თუ შეიძლება ჯოტია თუ ქვია, ოკეი, ერქვის არც ეგ არ არის პრობლემა. უბრალოდ გამაგებიეთ ეს ჯოტია რა რაშია საქმე. სუტკას გაგაყოლებ, ეი, თაირო ჯერ იყო მოდა მაგრამ გადავიდა ხო და მე რო დამინახავ დაიცოდა შეეშინებოდა, მაგრამ მაინც მოვიდა და რა უნდოდა, კამის არ უნდოდა, მაგრამ გაუსწორდა, ვიცი ეხლა მიზნებს ხედავ, მიზნებს დაისახავ, და გიორთქლავს ათვალეს და ჩემ ყლეს დაინახავ, რას ამოკეკავს თაირო, რას გამახსენებს, შენ რამდენი ფანიც ყავს იმდენჯერ ბედზე მახსენეს, ტექნიკური დეფიციტი უნახე შენს რაუნდებში, შვილო ისეთი ტექნიკა მაქვს იყიდება ზუმერში, ხო და ბიძე ვარ ცოტა ჰიტა, IQ-ზე მოთაფრინდა, 19 წლის ბიჭი და ღვინდა, შენ ჯერ არც კი იცი რა გინდა, ეს დღე მონოჰოლში რჩება როცა შენი ტირე, მე ვარ ყუმარ თაიროს ნერვები შევიწირე, შენ აქ არა ხარ ცხოველი, ეგ უბრალოდ სიმბოლოა, შენ მარტო მაშინ ხარ სისხლიანი როცა თვის ბოლოა, და თუ მკითხავენ როგორი ბეთლია ვიტყვი რომ პროსტა წავა, თაიროს ძირი გავამწარე და კენწეროში ჩემ ყლესავა. ანუ ეხლა ძალიან მაინტერესებს თაიროს გამოსვლა, იმიტომ რომ ჩემთვის პირველად წარსდგება ეს ადამიანი ამ ჩემს წინაშე და ძალიან მაინტერესებს ერთი როგორი არტისტია და რატო უჭერს ამდენი ადამიანი ესე გულმხორვალედ მხარს. ნახოთ. ნახე, კარგად მომისმინე, დღეს შენი თავი უნდა გასწავლო შენ. კაი? დღეს მინდა რომ შვიდი ვიყო, ვნახოთ რა გამომივა, მინდა ჟურიმ ხმამე მომცეს, ვნახოთ რა გამომივა, შევედი ფლოუების მარკეტში, ვნახოთ რა გამომივა, ამ ფასად დიქციას თუ დაიკიდებთ რა გამომივა. ექიმმა მითხრა რომ ხმები თავში არ არსებობს, მაგრამ მიყვარს ეგ ხმები, მე მიხსნია დღეს როგორ უნდა მოკლა. დანით დაგაცალო, დანით. იდიოტითები თუ უმწარე მქონდეს ენა მაგით განცხევინო ბოღმა. ტონს არ ამაწევინო შენც უკნა იყოს მენა თემას დავდებ თემაზე ერთიც არ გამომრჩება. სად და როგორ გირთხამენ როცა შენ მესოფლის დედას ხნავ მაგ დროს ნაშას გითხნავენ. იმიტომ შექმენი კამი რო შენ გეზისხება აუ თუ ანუ რეალურად ტრაკი არ გაგამიტო დღეს დათმობ. ვიცი როგორ გეშინია ვხედავ არ გაფასებენ ხელს არ გართმევენ ბოზო რამდენს ბედავ ამ რეპერებმა შესეც კილოს გეტყვით რაცხასა პანჩი არა გაქვთ ფლოუ გააცინე მოიგეში გააჯვით ეს არ არის ადგილი სახუმარო შენი კუმირის ფლოუთი გებაზრები და კოპირებულო რო გამხილო ერთ რამეს კარგად გაგიმარტო ბარე მაგ დახარ და რაღაცო დაგიმალო შენ ხო ის ტიპი ხარ რო იქნევ ბიტას ვისი სახელით ჩვენ გვესმის აბაუნსებს მანქანას კამი კამა ჯიეს მოდა მთელი თვეები ამ ხალხს ისე გამოყლევ და ფიქრობს ქურუს აქეთ ეს ისავს და კიდე შემოვიდა ქალაქიდან კარი გურუ ქუთაისში კამი სად ხარ კამი არ ჩანს სად წახვედი ვიცი ისე ვაკ ხარ და ჩემ წიხლეს აყით ჩამოკვედი ეს თემები და მოყარეობაზე არ გიტყვა. ეს ძალიან კაი იყო. არ ვიცი რა ქვია, ანუ რო აჩქარა ფლოუ და რაღაც გადაცვალა, ძალიან წამოიღო უბრალოდ, ანუ არასწორ მომენტში გაჩერდა რა, ცოტა ხანი რო გაეგზელებინა კიდე ერთი 10 წამი მაინც. ანუ ძალიან კაი საბაუნსო იყო და მე წამიყოლია. უბრალოდ აი უბრალოდ დროს გაჩერდა. არ ვიცი ბითის ბრალი იყო თუ რის ბრალი იყო. ხო, ჯერჯერობით ძალიან მომწონს, რა ვიცი, სხვა მონაწილეებთან მიმართებით მე ამას ვუსმენ ყოველ შემთხვევაში და იმ ბეთლებს ვერ მოვუსმინე ხალხო, მაპატიეთ, მაგრამ ვერ მოვუსმინე. მაგრამ აქ ისეთებიც რო გავაჟღერო სოციუმი გაგრიყოს და მერე სამეში მოხდება რა გეტყვია მარე მარიში ბევრი მტერი მაინც არეშობ გამეშვი თუ არ გაქვს ტრაკი ერთ ღამეში დავანგრიე რაცა შალევ დამიშლი ბაზარს შენი აგებულება ანატომია თვეში განსაკუთრებულია პირველად ვნახე ტიპი ვინც ორყლიანია თან ნახეთ შენ იყო ტიპი ერთი დღით და ბიფში. ანუ თაიროს დასცინამდე მე მგონი ლუზე ხო ანუ ლუებს ურტყავო თუ სწორად მახსოვს და რავი რა უნდა ვთქვათ ამ ბიჭთან. ერთი ორგან შეიძლება მომხვდა, მაგრამ ეგ ჩვეულებრივი ამბავი, ანუ ესე მასიურად ლუები ნაღდათ არ მხვდება ყურში და რა ვიცი. ბიფში იმას ამბობს 4-3-3 დგას უკან შიგ ხო არ გაქვს მართლა ბიჭო ესეთ ნაპას რას უტყავ უნდა გტკიცუ არ დამიწყო პინო ჩემ ბავშვს არ უტყა მე ვინც მეტაკება უტვინო ან ცოტა ჯიქია ჩემები კეცავენ ტიპებს ვერ გიშველის ჯიქია მე ვინც KFC-ს ყილს ნუ აცუნებ ცხარე ფრთები მომიტანეთ იც რო დაგიტკაცუნებ მოდი დღეს მშობელი ვიქნები და რჩევას გაჩუქებ შიშის დედას შევეცი შვილო ტრაკს ნუ გააჩუქებ რა ეს ვერ გავიგე ანუ. მომეწონა სხვათა შორის, უბრალოდ KFC-ზე უფრო ისეთ ფანჩს ველოდებოდი და აქ ვერც გავიგე იდეაში, რა თქვა, KFC-ზე, იმიტომ რომ ჩაიკლაპა, მაგრამ კაია რომ უკვე ნახსენებია და იმედი მაქვს რომ შემდეგშიც გამწარებენ ამ KFC ამბავზე, ანუ ცუდი კი არაფერი, მაგრამ ეს რაღაცაზე რომ დაცინიანი რეპერები ერთმანეთს ძალიან ასწორებს. მე ორივე მომეწონა, უბრალოდ აი ბაუნსის პონჩი კამისკენ ვიხრები ამ რაუნდში. თან ცოტა სუბიექტური ვარ თქო გითხარით, მაგრამ მაინც ობიექტურად რო შევხედო კამისკენ ვიხრები ხა შემ. შევგნოთ პირველი რაუნდებისთვის ხმაური. აი. ეიო! მეორე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარჯვნივ. ეს ხომ მუშაობს კი. ვიცი ძალიან მომწონს უკვე. ბანალუროლა წირაკო შენ აქ აღარ იქნები შენ ბანძი ჰოლივუდის ფილმი მე ვარ შენი ტიტრები ჯერ 11 საათია ვნახოთ სად გაიქცევი 12-იც რომ გახდეს მაგაზე ყლედ ვერ გადაიქცევი ეხლა მე აგიხსნით ვინ არის და რას წარმოადგენს აქ რომ მოენძრია ვაფშე ძმას რა ეგონა დონე თაირო ნიჭიერი რეპერია ტალანტის მქონე ხანდახან მკვლელობებს და პორდოებსაც უყურებს ხოლმე ვინდა სიტყობს ის აქ იპოვნის თავისას მივცემ მისას მერე არავით არ შემთხვევაში არ ვაცილებ მიზანს კამიე პერფექტო ხო და სულ ტყუილად წვალობ რაც არ უნდა დამატოლო ვერ გადამიღუნავ პიზას მე ვარ დასრულებული ნახატი ხო და გამეცალე მონახაზო თაირო ოცნებობს ამაში რომ იყოს 32 იასო რაღაც ყლეობებს წერს ყოველ დღე და მერე გონია რომ ვერსად ყიდის შენი კარიერა შენი თმასავით ვერავინ გაიგებს საით მიდის კარგი ნიჭის კარგი გამომგონებელი ვარ ხო და მერიდე რასაც მე დაგიწერ ნახევარ საათში შენ იმას უნდები მთელი დღე მე მერიდე თორე პატლეთში შენ აბოზარო მერე მთელი დღე კეთილი ვარ მაგრამ თუ გავბრაზდი მერე მაპატიე ღმერთო შემინდე თაირო ვნახოთ ამ რაუნდს რას გაურითმავ ისეთი ყლე ხარ არტისტებს ივენზე შუქს გაუთიშავ დამსახურებულია თუ ჩემ წინ ხალხი იმატებს აკა. ეს ძალიან დიდი როუსტი იყო ჩემი აზრით ჯუქის გათიშვაზე და არ ეკადრებოდა თაიროს მაინც და მაინც და აქ კიდე იმის თქმა მინდა, რომ ნებისმიერ ბიტზე აწყობს თავის ფლოუს რა, ანუ თავის დამახასიათებელი ფლოუ აქვს და ეგ მიყავს და ეგ ძალიან ისეთი ნიჭია ჩემი აზრით. თან ის არის აქვე დასიფასებელი, ამიტომ რომ რთულია რომ ბიტს აუწყო, მაგრამ ცოტა ბიტზე ვერ არის მაინც და მაინც ისე თქო რა, როგორც საჭიროა ეხლა. რაღაცა ჩემთვის ბიტი ცალკე მიდის და კამი ცალკე მიდის და არ ვიცი ეგ რამდენად სწორია. ანუ რამდენად სწორად ვაფასებ უფრო სწორედ და თქვენ მითხარით აბა. პელას ვიბაზრებ თუ ჩაგვიქრობენ სინათლეს, მადლობას ვეტყვი ოღონდ რამე ფანჩი გამიძროს. კამი ცეცხლია ოღონდ შენ არაფერს გაგითბობს. თაირო ბედზე გამოდის რო ხალხი დაქრინჯოს. მე აღარ მაქვს პეცლების თავი, მაგრამ money talks. თავს დაუდებ ჯირგზე ბიჭო, შენზე თესლი თუ არ ვიყო. ჩემი სქილები უფრო მაღლა, შენ კი დაგტოვებ უკაპიკო, თუნდაც ვიყო წაგებული ამ ბედში. შენაირ რეპერებს მაინც ეცმევა ჩემი მერჩი. მე შენ არაფერს გერჩი, შენ გამეჩხირე კბილში და სანამ მე მახსენებ სპირტი გამოივლე პირში. თავი არტისტი გონია და ფიქრობს არის ფილმში, ხო და თუ ფილმში ვართ მე შეგეცი მერვე მილში. თაირო რეპერია, ან ეფექტი მანდელა, ფლოუში გაჯობებდი რომ ძმებაზრა აკაპელა. შენთვის უკვე ბევრია, მოგვიწევს გადაწევა, პანჩების განვადება დღეში ერთი არ აქცდება. ხონი შეარცხვინა უკან დაბრუნების ეშინია, ცხინვალიდან არ არის მაგრამ მოიცა ორივე იმერლები არიან? ანუ ეს ხონიდან არის, ეს ქუთაისიდან არის, ანუ თურმე რატო მომწონს ხალხო ბეთლი, იმერული ბეთლი ყოფილა, რას იძახით თქვენ? მაგრამ ანუ თაირო მეგრელი არის ეგრე ვიცი მე. არ ვიცი, რაღაცა ინფორმაციის აღრევა მაქვს და ხონი რატო შეარცხვინა და მეგრელიან ერთ არიან, ცოტა დავიგარგე. მაინც დევნილია, გაგიკვირდეს ბეთლის მერე თუ გამელოდი და ახლია შენი დროა, ვიცი ამას დიდხანს ელოდი. გავიჩითე დაუნდობელი თუ ჩემი მომენტია, მე ვიქნები ღვთაებრივი შენი სედაც კომედია. კამი გაგას ინჯებს ერთი ორი ფანჩი მოგეწია, ტიპი რეპერი კი არა, ხონის გიჟი პოეტია. ხონელია ესე. ჩემი და შენი ნაშრომები აგერ დამახიე, ოპონენტს გავუშვებ როგორცაც მე მინდა მწარელა ინებით მაიკი გავხიე. დავალება თქვენსაზე მეტი და კვირაში გიწერე რაუნდი გათრი, შედეგი რომ გამოვიყვანო ბედიდან ჩემი მიზნებისთვის თაირო გავხვიე შარში. ნახევარ ფინალში ჩარჩი, შენ იქნები მონოჰოლის კასილასი დღეიდან იდგები კარში. ხო და დღეიდან უწაე თამაშები ბიძას, მესამე რაუნდში ბავშო გათხრევინებ მიწას. ხო, მომეწონა, უბრალოდ ჩემი აზრით მეტი შეუძლია კამის და რაღაცნაირად ბიტსეც ცოტა უკეთესად უნდა ესრიალა. ხო, მაინც და მაინც მოყოფილი არ ვარ. გავაგრძელეთ. ვაიმე, რა ტემპერატურა არ ჩერდებით. მზად ვართ გავაგრძელოთ. მეორე რაუნდი. MC. შემგან ხელმარცხნივ. Yeah. შენში კარგი ვერ ვნახე და თუ რამე გაგეგეც მოუსვი დღეიდან იფლექსა ვეხარ მოწყნული თაიროსი. პოსტალიონ ბიჭებს დავხდით და ავახიეთ ჩაი. ჩეხავს ერავ დალავ ხერხავა გეყოფა კაი. კამი უტარებს ისეთ უტარებს უტყამს გთხოვა გნუ შემდგები. კამი შენი და ჯეხილი კაცის დედას შევეცი. პროექტს უნდა ამან გამაგდოს და გამოიდაროს. ფინალში ერთი ხმა და ორი ფლოუ გამოიტანოს. ნაბოზარი ენით განაჩენი გამომიტანოს. ისი არ ქნათ მოგიტყნათ და უკან გამოგიგზავნოთ. მოსკა ეუბნება ბანის რეპერებს ეტენება. ამ დროს გვერდით ყავს მაკაცი პროჭი არ ეკერება. აქციებზე ბანისთან რა გეი პორნო მომიწყე. ტრაკზე ნუ იხევი ისეთ ხო ვერატის მოგიწევს. რაო რა ვქნა ესა თესლი რო არ გამოდის არ გამდის. ეს რა მითხრა გეკითხები თავიდან არა მომდის გო. დღეს ვერ დაყრი ბომბებს ნახდი ოსამა მე უკან მიდგას და გაჯეით ნახზე. საპასუხოდ შენ რას იზამ კარგად იცი აგარიდეს. ანუ ფანჩები აქ თან ძალიან მწარედ იკვინება. ეგ კარგია. უბრალოდ მე ძალიან ისე შემეხორა და არ მომეწონა. ოღონდ ცოტა მაკლია ხალხო ის რა. უფრო fast flow რაღაცა ის რო აგიყოლიოს. კი, ბაზრობს და კარგად ბაზრობს და მიყვება მთელი ამბავი, მაგრამ ცოტა ცვლილება მჭირდება. ყველა იმაში რეაქციაში ვიძახი, რომ flow-ს ცვლილება და რაღაც განწყობის ცვლილება ყველაფერი საჭიროა იმისთვის, რომ ცოტა ისეთი იყოს სანახაობრივი მოსმენადი ეს ყველაფერი და ცოტა აკლია. მაგრამ გამოცდილების ამბავია, ალბათ. მითხარისად გაიზარდია შენი გამოთიბია, აქამდე ვერ გაგაჭერეს არა უშავს მოტივიან. ღოზი გვამზე მისკედება მარტივია, მაგრამ ისევ ხატავ ამ ბიტებზე გვავარ მოდელიას. და თან იმდენ რეპერს ბაძავ, ფიქრობ რომ ხარ ქენიე, ლამარი, თუ ლამარი. მრავალი ვაზელინის ოვერდოზი ფიქრობს ნიკის უკან გავარ, ანუ ეს ეს მომეწონა რაღაც. კარგად იციან რომ უძვრებია, მიტო ვარ ერთზე ფასები. ია, ნაინამ იმდენ ჯერ თქვა რომ ეს ბიჭი შემოიზარდა. წინა ფეცზე შევამჩნიე ცოტა დაგიბოხდა ხმა. მოდი დღეს თამაშს მე შემოგთავაზებ. ეხლა რასაც ვიზამ ჩემ ყლეს იზამ, ანუ წააგე. არ არსებობს უეცემი და მე რეპერზე ვევდგები და მიგდეთ მაიკლა და ვანახო ნახტის სიგიჟე. მოგაგდებ ესვიანად დავდე შენი გრეხები. არ მინდოდა მომიწია ჩათვალე. გეტყვით ახლა ჩემი აზრით რა, ის აკლია, რომ სიტყვებს ვერ ვრითმავს ერთმანეთს მაინც და მაინც ისე, რომ კარგად გადადიოდეს. ჩემი აზრით რა, და დაწერილი ტექსტია, რომელიც რაღაცნაირად მაინც და მაინც არ ერგება როგორ რაღაც მომენტში ერთმანეთს. მე ეგრე მგონია. შენ მიბიძგე ოპენი არზე მაგრამ ფანჩები ოცნებები ხდება ძლიერია, როგორც ბანი სინდგება ეგ ფეისოფი აქვე მოკვდება ბავშვი მარტოვდება დღეს მე მარტო კამის არა შეჟიყობ ბავშვს ვტყლავ ერთხელ თუ მოაწევინებ ტრაქსაც მოგზებს თანახმა ამის გრეხები აურაცხელია დაიროს აურა აურაცხელია ხო არ შევაგოკ მარაცხელია რომ მოვიდო დღეს ბეთლი მაგრამ მე ეგეც არაფერს ვეთფი მიზანი ერთზე მოვტყამ პლან ბი ერთი კამი მყავს ბედზე ბევრი კამი მყავს პენისში ჰუ მე რა შუაში ვარ შენივე ცხოვრები ჩემივე თავი და ხუბე ბავშვო, რა ცხოვრებით ცხოვრობ? ისევ იცი შენ ტრეკებს არავინ არ უსმენს პროექტის მაკაცობა მაგრამ კიდეა მოვა და დაგიგრეთ ფუდეს ჩვენი ავტოსახლში ბრაზდება როცა რეპი ხმის გამო დაუწუნეს შენ ნაიგებს კარგად ვიცი რომ პრესის ახეზე და დაფქვავს არა არ ბაცავ ტაჰაზეს მანერები საიდან გაქვს შენ იმედი გაგეკოს ვიცი მაგრამ დღეს ხმებს და კარგავ მთელ პროექტს მარტო ფაქტავ გინდა რომ მოვჩეკ ტანჯავ ია ერთხელ ვერ ვიბაზე ყურში ირეო და მეტრონომი ფაქტები ვინც არის ბაზოს ტყლავდეს მთელი მონოჰოლი ბანისთან დიშიც ვერ ატრაკებს კაი სახელს იყენებ არც ერთი ვარ გეინ უქვიძვრები ვერ აგვიყენებ შენაირი ძალიან ბევრი მყავს და ნახი მე შენთან რა უნდა დავთმო ამდენი რეპერი ვერც ერთი იღებს ხმას ოცამდენი რამე ყარს შევეცი PVP flows-ას თუ flow-ზე მეტად ხუმრობა ფასობს შევეცი ხმებსაც საკუთარ თავთან ისე და ჩემპიონი ვარ მთავარი ეგ არის. ბიტი ჩართე, ბიტი. მთავარი ეგ არის, რომ შენ თავს რაც დაუწესებ, ეგ შეასრულო და შენი თავისთვის, ანუ შენ თავი დაამარცხო რა და თუ თავის ადამიანი ჩემპიონია, ეგ უკვე ძალიან დიდი მიღწევაა ჩემი აზრით. როცა კი არის ხოლმე შემთხვევები, არაობიექტურად აფასებენ საჯები ამ ყველაფერს და ისეთ შედეგს გვაძლევენ საბოლოო ჯამში, რომ ბევრჯერ ყოფილა მე პირადად უკმაყოფილო. ასე რომ, თაირო, შენ თუ შენი თავით კმაყოფილი ხარ და გამარჯვებული ხარ, ეგ უკვე საკმარისია. ჩემი აზრით, ამ ბეთლს კამი მოიგებს, მაგრამ აი პირველი მცდელობისა და პირველი საზოგადოების წინაშე წარდგენის კვალობაზე, ჩემი აზრით ძალიან კარგად წარსდგა ეს ბიჭი. თან თუ შევადარებთ მის კონკურენტებს, რომლებიც საერთოდ ვერ ბრწყინავენ და აქ ვიბაუნსე მაინც, რაც ძალიან მომეწონა. ნუ ჯერ კიდე ყველაფერი წინ არის, მაგრამ წინასწარ რო ვთქვათ რა. რაო? Hey yo! აქ რა სიგი შეხდება! მესამე რაუნდი! MC! ჩემგან ხელმარჯვნივ! თან ხო ყველაფერი გამოცდილების ამბავია, კამი და ბანიც რო პირველად წარსდგენ, ის აკლდათ, ის გამოცდილება აკლდათ რა, მუხტი და მოტივაცია ყველაფერი ჰქონდათ, მაგრამ გამოცდილება აკლდათ და ეხლა მგონია, რომ შემდეგ სეზონში ეს ბიჭი რომ იღებს მონაწილეობას, ბევრად უფრო განვითარებული იქნება და პირველ რიგში თავის თავზე უკეთესი გახდება და მერე უკვე სხვებსაც აჯობებს, ეგრე მგონი. მაგრამ ეხლა ჩემთვის კამი იგებს ჯერჯერობით. წავიდა. გასაიდუმლოებული რეპერი ხარ ამ დღიდან დაგარქვი საიდუმლო და სამარეში ჩაგიტან. ეი, წუხზეა თაირო, მაგრამ მერე კი წაითო, მაგრამ მე რო დამინახა როცა მეჭირატო, მაგრამ იბეთლავებოდა მე ქირატო, მაგრამ თაიროსგან გავაკეთო კარბონარა, მაგრამ რა კაია? მე ჩემს წელს არ გადავუხვევ, ფანჩები სხვა მაქვს შეთმული ფლოუში და გაფურთხებ თაიროს აქამდე რაც დაუწერია დავუხევ და მოემზადე შვილო, რადგან დღეს არტისტად გაკურთხებ. ერთი კარგი ფანჩი არ მახსოვს რომ სადმე გაგეძრო, ფლოუმ დამავალ მზედრო გადაგაკეთო. ჩემგან ფანჩლაინების ყიდვა თუ გინდოდათ გეთქვათ, გვაქვს ორბარიანი, ოთხბარიანი, რომელი გნებავთ. ეი, ამ რაუნდში მე თავში გასტრობა, ნამოდი ბავშვობა რომ მოგანატრო შენი. ამაუში ვერაფერმა ვერ დამღალა ხო და დანდობა მინდოდა რატო შეიყავი რამე სხვაც მოკიდე ხელი. შენს მერე კიდევ ერთ რეპერს ველი, კიდევ ერთი რეპერი არ რიგში არ მინდოდა გავიჩიტე თქვენი მტყნელი. შენ არ ჩვევია ლოცვა ჩემ რეფერენსებს ადრობ. ჟიურიმ რამდენი ხმა მომცა, მაგრამ ჩემი ხმით ბაზრობ. მე ვარ იმ ტიპებს შორის ვინც მართლა ჯოჯოხეთი ნახეს, ან რა 7 ერთად ბიჭო, მარტო მე მოგიტყნავ სახეს. მაჰალი ევერესტი ყოველთვის ჩანვარ თოლში, შენაირი რეპერები და ხლებზეა წყვია მოლში. წინა სეზონზე რო გაგულავე სიზონოვში, ეხლა ყველა წავალთ. მუსიკია და თაიროსაც გადაჭრის. ჭრია სულ რაღაც ჯერში იყო. ხალხი ამბობს მადლობას, შითაულ ლექსებს შენ ვინ განდობს. ბეტლის მერე აგიხსნით მე და თაიროს განწყობას, მე უბედურების არსეს კიდე პროსტა ჩამოკრავს. ისეთი ყლევერსები აქვს ყოველ ღამე განიცდის, ბიფი აქვს ბანისთან, ოღონდ ეს ბანი მათ არ იცის. შენ დიქციას რო უსმენ ყურები სხვაგან გამირბის. თაირო ინგლისურია, როგორც წერს ისე არ ითქვის. იჭიმება თითქოს რეპერები ყავდეს მოკლული. ლირს თუ ვერ იძახი, შეეშვიეს დედა მოტყნული. შენიც თამაშობ ისე რომ არ მჭირდება კონსოლი. ისე გატრიალებ ამაყობს პროექტის სპონსორი. ლუზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ვერ გავიგე რატო დაცინიან ამ ბეთლში, ლუს ჩარტმა არ ყოფილა ეხა და სხვა ბეთლებში თუ იყო ეგ არ ვიცი. ხო და მიდი, ჭამე, ჭამე, ჭამე შენ ბოზო, ან და არ გინდა გადასარჩენა ჯობს რო ილოცო. ასოებს ვერ იმორჩილებს, რანაირი მწერალია. გინდა გქონდეს მყარი ასო, მაგრამ ეგეც მე მაბია. შენთან არ მაქვს მორიდება, პრობლემა გაგალობასთან და თუ რამე მოგინდება და მელოდე კალიოკასთან. ლირიულად პირში გაძლევ, არ მჭირდება პრელუდია. თან მღერი თან ამბავს ხვები, ვერ ისუბნის მელოდია. ანუ ძალიან ბევრ რეფერენსებს იყენებს ეს ბიჭი. ეგ მომწონს. ფანჩებით სავსე იყო. ძირითადად ლუზე დასცინოდა, მაგრამ სხვა რაღაცებიც დასცინოდა. და ეს რაუნდი ძალიან მომეწონა. აქაც განმეორდები და ვიტყვი, რომ ბიტს მეტი საშუალება ჰქონდა, რაც მგონია რომ ბოლომდე ვერ აითვისა. მაგრამ არა უშავს, ალბათ. ეხლა ვნახოთ მოწინააღმდეგე რას იცავს. ჯიზეს, აქ რა ხდება? ჩვენ არ ვჩერდებით. ეი იაუ! მესამე რაუნდი. MC ჩემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური. ხელმარჯვნივ, მარცხნივ. წავიდა მესამე რაუნდი, თაირო, აბა შეიცი. არ გაქვს ნიჭი დღეს თავი გაწირო, ნუღა კამიკაძო, პრო გიყურებ მგონი ყლე, ყლე კი არა კამიკაცო. სალამი, ვის ვესაუბრები, მომე კალამი. დასახებია ფურცლები, შედეგები შეიცვლება, ამას ვერ შეგბირდები, რადგან გინებით, შორს ვერ გაფრინდები. მოვედი რომ დავანახო პატენტებს, ვერ მოიგებს ვინ ჯუჯკებზე წერს ამ ფეიქების განახებს სახეებს, ვინც ხალხს სხვანაირად დაჩვენებს, პროექტში რო ხედავენ დარღვევებს. ეს ძალიან მომეწონა. მიზეზი მაგის ალბათ, ისო ისე ვიმეორებ მანერებს და ზვერჯინა ფუთხი ჯანდი. მე მინდა რომ გაჩვენო არ ხარ ღირსი ჩემპიონობის და არც ხარ წმინდა. იმდენი გათესლე სახეზე ვერავინ ვერ მოგწმინდა. შევეცი შენაირ გმირებს ხალხისთვის თავს ვერ გაწირავ. იმენტი შვილსაც შევეცი ვინც სახლში შენზე გადიდა. განავიბრალებ რომ არ მერკენის უბრალოდ ვხდები და ვთხნავ ამ ტკივილს, ეს არის მიზეზი გმირი ვარ ფილმის მიზეზი რატო დავიდგამ გვირგვინს. სწორი აღქმა მაგ სივრცის რაც აქამდე ვთესე დღეს ვიმკი ისე მწარედ ვეხები ამ ბოს ბიჭებს უკვე ამ კიდეს შიც ფეიქ რეპერებს ნისავრას თავად ხარა გამოდის თუ გადისავ პოზებს მეცოდინება რომ გაფოსდი. ნუ ახსენებ ქუჩას როცა კამერებში ერთადერთს გაუძლებ და ისიც აქ არტურას ხელში. დღეს მე დაკა კომპლექსებს შენ სადე იქნებ გაიხსნე. ბეთლის მერე მე გასავლი ლიფი როგორ გაიხსნა. მეთქი ხალხსაც ვაჩვენებ ფოტოს რომ პოზიორობს ლიფთან ერთად უკვე არ მჯერა რომ ცხვირის გარდა რამე გრძელი გაბია. ფა ფა ვაგვარ ხდება ბროსკი რაზე ბაზრობ შენ ხარ კამ კამ შენი ბაზარი საკარჯერა არავის შენი ბაზარია ბლა ბლა. იმის მერე დაიწყე ტრაკის თამაში რაც ერთი დისი გავარდა. ტიპი რა ბანძია ქუთაისია ჯომ და ეს რუსთაველსია ვარდა. ვიცი გინდა იყოს ახეს ნუღა ჭიმავ ეი. ვერ ხარ მამა ფლექსი ვერ ხარ ხამძად ჭიმა ევი. ბათუმი ჩემ უკან აქეთ. აუ ხამძად ჭიმაებიო. Всё, ანუ თაირო რო იცოდე ეხლა რო იცოდე რა გააკეთე ჩემს გულში და კაროჩე კამის მერე შენ გულს შევატკივრობ. ძალიან დიდი გულს შევატკივარი ვარ შენი ამ მომენტიდან. და აბა შენიც შემდეგ სეზონზე უნდა გვასახელო ყველანი. ამ ბიჭმა ჩემს თვალში დაიწერა უკვე ქულები ხალხო, აი ამ ორი სიტყვით ხამზად ჩიბაევით და ყოჩაღ თაირო, აი ყოჩაღ. ჯადოს ეი, ვისაც უნდა ომი ჯობია რომ დათმოს ეი, არ გაგიტყდეს ნაშის ამბავს აგიხსნი რა პონტია, შენ რო შეყოფ სადმე იქ თავიდან შესაყოფია, ვიცი ბევრი რამის დღეს მე დაგიტოვე ფობიასა და მოსკ, ამასთან როგორც მაგაცო ბოსი აქამდე რას დოვაფეილე გამოვედი და ერთ დღეში დავდე, რომელსაც აქ იმის ტრაკი რო წამართოს მაყუთი წავიღებ ბანკს მე, ამ რაინების ბარგაშიბით და დავაყრევინებ ფაქტებს, მერი აქამდე ჩემგან მოთხნული რეპერების სიაში ჩავწე, ბათუმში ბავშვები მაჯერებდნენ მთხოვდნენ მომეგო, თქვენ გამო ფინალს მათ ჩამოვიტან ცოტა მომეტ. მეც დრო. გრეხი იმდენი რომ ებაზრა რა უნდა მომეთრო. პინო შენ ბავშვს აგერ პირში ვაძლევ ხო ის მის ეკოც. მოდი შევაფასებ, კაი ვარდან რაღაც დამაკლდა და თუ ეგრე მაშინ ამ რინგს მაინც ვტოვებ ამაყად. ან გონი პინოს ვირთხა თავის ოროში ჩავაგდე. მაშინ მოდი არ დავინდობ ბარემაგვე დავმარხავ. მოუტყან თქვენი ძალა მირჩევნია მართალი ვიყო. მოუტყან კამერებიც რადგან იმას გაჩენს რაც არ ხარ. მოუტყან არტისტი ვისაც უდევს და ვერ გამოიღებს და თუ ეგრე ღრმად გიდევს მინდა რომ უფრო შეი. რას სახით ახლა თქვენ რომ ამ კამერაში ესეთი ულამაზესი ვარ, ესეთი ლამაზი არ ვარ. მე წიდა კიდე მობძვრა ეს ყურსასმენი რა უბედურება. აი ცალით გავაგრძელოთ, მაგრამ ბევრჯერ შევიგინე, მაგრამ რა უგნა ძაღმა მინდა გაიგოს, რო ხართ ფეიქები და იბოხმებით, რომ ერთ-ერთმა ჩემგან ყალე ვერაფრით წაიღო. რა ორი წუთი რა, ორი წუთი. ანუ ეს ძალიან ფილოსოფიური ამბავი იყო, მაგრამ უი, კამკას უნდა პასუხი აბა? პინო ხომ იხსენე? ისე ნუ მოიქცევი, რომ პატრონმა ვერ გიცნოს. პინო ახსენე ხო და ყლეზე გვაკოცე მე და პინოს. ეს რა პასუხი იყო? ეიო, მოკლედ, კიდევ ერთხელ მეგობრებო, ეს დღევანდელი დღის ბოლო ბეტლი იყო, ეს ენერგია და ეს ემოცია გვაქვს. როგორ მოგვეწონა ბეტლი? აი, ეხლა რატომღაც კიდე 10 წუთი იწელება ეს ბეტლი და მე არ ვაპირებ რომ კიდე 10 წუთი ვუსმინო. დარწმუნებული ვარ რომ ბეტლი მოიგო კამი. საერთო ჯამში რო შევაფასო. ბეტლი ძალიან კმაყოფილი ვარ, მართლა. ამ სეზონისთვის ერთ-ერთი კარგი ბეტლი იყო. სკაის და კონტრას ბეტლი ძალიან მომეწონა, ესეც ძალიან მომეწონა. თაირო, როგორც უკვე ვთქვი, კარგი ბიჭია. ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ხამზატ ჩიმაევს კიდევ ერთხელ თუ ახსენებს. ჩემ ფან სექტაში ჩაეწერება და კამისთან და ბანისთან ერთად მაგასაც ვუგულ შემატკივრებ ხოლმე. კამისგან ბევრად მეც ველოდი, მაგრამ რა ფანჩებიც ქონდა ეგენიც ძალიან მომეწონა. და ფინალს მართლა ძალიან ველოდები, იმიტომ რომ სკაიც ამ სეზონზე საკმაოდ კარგად წარსდგა, კამიც ანალოგიურად. და ფინალი ვფიქრობ, რომ ძალიან ცეცხლოვანი და ისეთი სანახაობრივი იქნება. სულ ეს იყო. აუცილებლად გამომიწერეთ, თუ გინდათ, რომ კიდე გადავიღო მსგავსი ტიპის ვიდეოები. დალაიქეთ ვიდეო, დამიკომენტარეთ თქვენი რჩევები, შენიშვნები. ასევე რომელი ბეტლის რეაქციას ისურვებდით, ეგეც დამიკომენტარეთ. ეხლა კი დაგემშვიდობებით, ნახვამდის და აბაჰე, აბაჰო, ბედნიერ დღეს გისურვებთ, ნახვამდის.